საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციას მასპინძლობს განათლება კეთილდღეობის კატალიზატორი. ამ სახელწოდებით შეხვედრა განათლების ministrმა გახსნა. სამდღიანი კონფერენციის მიზანია უნივერსიტეტების როლის ხაზგასმა, გამოწვევებისა და მათი გადაჭრის გზებზე მსჯელობა. მონაწილეობენ ცნობილი მეცნიერები, ევროპის უნივერსიტეტების ასოციაციის წარმომადგენლები და პროფესორები სხვადასხვა საერთაშორისო უნივერსიტეტიდან. საერთაშორისო კონფერენციებზე ხდება როგორც ქართული, ისე უცხოელი აკადემიური წრეების წარმომადგენლების მოსაზრებების გაცვლა, განხილვა იმ სიახლეებისა, რაც ჩვენ გვაქვს და რასაც საქართველოს განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტრო აპირებს, რომ დანერგოს უმაღლესი განათლების მიმართულებით, უმაღლესი განათლების ინტერნაციონალიზაცია, მათ შორის საერთაშორისო კონფერენციების მასპინძლობა და გამართვა საქართველოში, თბილისში, სახელმწიფო თუ კერძო უნივერსიტეტებში არის ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის უმნიშვნელოვანესი ღონისძიება, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ საქართველოს უმაღლესი სასწავლებლები თავისი ხარისხით ძალიან მაღალი სტანდარტის განათლებას იძლევიან. ისინი არიან ერთგული პარტნიორები. აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტი მუშაობს ჩვენს ახალგაზრდებთან, სტუდენტებთან არა მხოლოდ ცოდნის გადაცემისთვის, არამედ მათი მომზადებისთვის. დღევანდელი საერთაშორისო კონფერენციაც ამ მიზნით იმართება.